ჩვენ კი ვაგრძელებთ ჩვენ დღევანდელ გადაცემას და ამჯერად ძალიან დიდი სიამოვნებით უნდა წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის კიდევ ერთი სტუმარი, ფოტოგრაფი ქალბატონი ნათალია გიგალაშვილია ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან გვახარებს თქვენი აქ ყოფნა, მით უფრო რომ ვიცით ძალიან ბევრი საინტერესო რამ გაქვთ დაგეგმილი აი ამ უახლოეს პერიოდში. პირველ რიგში რასაკურველია უნდა გკითხოთ აჭარის შესახებ, იმიტომ რომ როგორც ვიცით აჭარა არის ის რეგიონი, რომელშიც პირველ რიგში გაემგზავრებით და იქიდან შემოგთავაზებ თქვენს ნამუშევრებს. მოდით პირველ რიგში ვისაუბროთ აი ამ ვიზიტის შესახებ, რომელსაც გეგმავთ და როგორი მოლოდინები გაქვთ. Აჭარა, მაღალმთიანი აჭარა, დავაზუსტებ, ეს არის ჩემი ხანგრძლივი პროექტი, რომელსაც უკვე რამდენიმე წელი ვმუშაობ და ალბათ კიდევ რამდენიმე წელი ვიმუშავებ, იმედი მაქვს და სეზონზე მაქსიმალურად ვცდილობ, რაც შესაძლებლობა მაქვს, ხშირად ჩავიდე თითქმის ყველა სეზონზე. ეს არის ზაფხულის სეზონი, რომელიც განსაკუთრებით ძალიან მიყვარს, ვინაიდან ახლა მოსახლეობის, მაღალმთიანი სოფლების მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი კი არა უმეტესობა არის უკვე მაღალმთაში საძოვრებზე წასული, სადაც რაც მე მაგათი ფიქრობ საქართველოში სხვაგან არსად არ მინახავს ეს განსაკუთრებული მათი ცხოვრების წესი, გარემო, თვითონ ადამიანებიც და არ ვიცი, ეს არის საოცრება ჩემთვის. ამიტომ მე მალე გავიმგზავრები, იმედი მაქვს რომ რაც შეიძლება მე დროს გავატარებ იქ. მაღალმთიან აჭარაში ზაფხულში გაატარებთ სეზონს და გადაიღებთ პროექტს, ფოტო პროექტს. რაზე გექნებათ აქცენტი ამ პროექტში? რა იქნება თქვენი ინტერესის სფერო? ანუ რას ფიქრობთ, რომ როგორც ყოველთვის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ადამიანი და ის გარემო, რომელშიც ადამიანები ცხოვრობენ. ის ცვლილებები, რომელიც მე ვფიქრობ, რაც ხდება ყოველდღიურად და რაც მიმაჩნია, რომ ფოტოგრაფიას ყველაზე კარგად შეუძლია გადმოსცეს და აჩვენოს ადამიანებს. თუმცა რაც უფრო გადის დრო ისტორიას, მე ვფიქრობ, რომ ფოტოგრაფია ყველაზე კარგად ინახავს. რადგან ისრება ყოფა ადამიანების და ეს და ეს დროც რაღაც ცოტა მისტიურიც არის, რომელიც გვაშორებს და რომ მოვლენას და რომელიც ფოტოში ჩანს, თითქოს უფრო სხვა თვალით შეგვახედებს იმ დროს, როცა ჩვენ ცხოვრობთ, მაგრამ იმდენად ვერ ვაფიქსირებთ, ვერ ვხედავთ ბევრ რაღაცას. და საერთოდაც ყოველთვის ვფიქრობ იმას, რომ ისტორია ყველაზე კარგად შეუძლია ფოტოგრაფიას. თქვენ თუ იცნობთ დაახლოებით იმ ყოფას, რომელსაც გინდათ მიუძღვნათ თქვენი პროექტი, თუ ეს არის რაღაც აღმოჩენებისთვის მიდიხართ? იცით წინას და რაღაცა განწყობები გაქვთ და იცით რა გინდათ ახლა? ხანგრძლივი პროექტია ჩემი, რომელიც რამდენიმე წლის წინ დავიწყე და შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან კარგად ვიცნობ მთის ცხოვრებას, იმდენად კარგად, რომ ხანდახან მეკითხებიან ხოლმე კიდეც ეს შენ საიდან იცი, გონიათ რომ, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია არა უბრალოდ ფოტო გადავიღო, არამედ თავად მათი ცხოვრება გავიცნო. უბრალოდ საინტერესოა, ეს არ არის მხოლოდ იმიტომ რომ ფოტოში შემდეგ არ. ძალიან მაინტერესებს მათი ცხოვრება, რა შეხედულება, რას ფიქრობენ, როგორ მათი დამოკიდებულება სამყაროს მიმართ. მართლაც განსხვავებულია, მართლაც ბევრი ისეთ რაღაცას პოულობ, რაც მე თვითონ მამდიდრებს. მე თვითონ ძალიან ბევრ რაღაცას ყოველთვის ვამბობ, ვსწავლობ მათგან. ასე რომ მაქსიმალურად ვცდილობ კარგად გავიცნო ის გარემო, რომლის და ის თემა, რომელზეც მე შემდეგ ვმუშაობ. საინტერესოა თქვენ აღნიშნეთ, რომ რამდენიმე წელია აი ამ პროექტს აკეთებთ და იმედი გაქვთ, რომ კიდევ რამდენიმე წლის განმავლობაში გაგრძელდება. რატომ არის თქვენთვის ამდენად ამოუწურავი მაღალმთიანი აჭარა? რა ცვლილებებით გვხვდებათ ხოლმე ყოველწლიურად? მით უფრო ვიცით, რომ თაში ნელა უფრო ნელა გადის, ხო დრო? რა არის ის, რასაც ყოველ ჩასვლაზე ახალს გთავაზობთ მაღალმთიანი აჭარა? იცით, ცვლილებები მიუხედავად ამისა, რაც თქვენ ცანით, მიუხედავად ამ ყველაფრისა, მთაში ცვლილებები ამჟამად ძალიან სწრაფად მიმდინარეობს და მე ხანდახან ვფიქრობ, რომ არც თუ ისე კარგი ცვლილებები. მაგალითად ძალიან ბევრი სოფლები, მე ვხედავ, როგორ იკეტება ბევრი სახლები, ადამიანები ტოვებენ სოფელს და მიდიან ქალაქში საცხოვრებლად.
Там хшират родисац ми амазе вуқеби амасинат мегитхэбоди нуцхвелеби ай гур шелба датоэс ламази бунеба роца ай уребен ам фотоэбс гур шелба датоэс цхоуребис эс симшвидес гасакутребули опа ну маграм чвен верапрс вервисам амитом эс сулилебеби ძალიან მნიშვნელოვანია расац ме ваквердеби тфавад адамянебиц раткомда ицвлебиан рота ганмобаш ме ძალიან момцонда роцес пирвелат чавели чем пирвели часва даимтва икау дгэсас წაულს შუამთობას, როდესაც ბარში დარჩენილი ადამიანები, ოჯახის წევრები ამოდიან მთაში, რომ შეხვდნენ ერთმანეთს, ერთად გაატარონ ეს დრო და უნდა ნახოთ როგორ ლამაზად ჩაცმულები არიან. აი თვითონ საღამოს კავებით ძადიან ქალები და ეს დღესაც არდება დოღი, კონცერტი და მე ვამჩნევ, რომ ნელ-ნელა ესეც კი იცვლება იმის მერე, რაც მე ჩავედი იქ პირველად და არის ალიმენტი არის რომ ძალიან დიდი ცვლილებები განსაკუთრებული არ იქნება. ამიტომ არსებობს ალბათ ფოტოგრაფია რომ შემოგვინახოს სწორედ ეს რაც იყო მაშინ. საინტერესოა რას გიყვებათ გარემო ადამიანის შესახებ. თქვენ აღნიშნეთ რომ ადამიანია უპირველესი ინტერესი ხო თქვენი ფოტოობიექტივისთვის. რას ამბობს ის გარემო რომელშიც ეს ადამიანები ცხოვრობენ. რატომ არის მნიშვნელოვანი დამატებითი შტრიხისთვის ეს გარემო? იცით გარემო ძალიან მნიშვნელოვანია. ადამიანზე ახდენს გავლენას, ცვლის მას ხასიათობრივად, იმიტომ რომ ნუ მაღალ მთაში თქვენ ვერ წარმოიდგენთ, თუნდაც 10 წლის ბავშვები აქ როგორი ძლიერები არიან, როგორ შრომობენ, როგორ გიკვირს, აი როგორ შეუძლია ბავშვს წავიდეს მაღალ მთაზე ნისლში, როცა მეც კი მეშინია და ყველას უნდა მორეკოს ნახირი, როგორ ეხმა, როგორები არიან, აი ძლიერები არიან, იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია ასეთ გარემოში გადარჩი ადამიანი. Да, амитом ეს გარემო როგორია, რამდენად უფრო ძიმია, ანუ რთულია გარემოში ცხოვრება, უფრო ძლიერებს ხდის მათ, უფრო მებრძოლებსაც და მე მინდა ერთი რამ თქვა, რომ მე არ შემხვედრია თითქმის მთელ საქართველოში მოგზაურობ ისეთი აი ძალიან ყოჩაღი, მონდომებული და მშრომელი ხალხი, როგორც ზემო აჭარაში არის. ქალბატონაცელა, თქვენ თქვით, რომ თქვენთვის მნიშვნელოვანია ურთიერთობა პერსონაჟებთან, რომელთანაც მუშაობთ. როგორ შემოდიან კომუნიკაციაში? ჩვენ ვიცით, რომ თის ხალხი მაინც უფრო ნაკლებად კომუნიკაბელურია, სიტყვა ძუნწია, ახალ ადამიანებს არც ისე მარტივად იღებენ. თუ უბრალოდ თქვენ რო დიდი ხანია მუშაობთ ამ პროექტზე, უკვე გახსნილები არიან თქვენთან და რა თქმა უნდა, მათვისთანაც დიდი ხანია ვიცნობ, ბევრად უფრო ადვილია. უკვე შემეჩვიენ და უკვე ჩემ კამერას უფრო სწორად შეჩვიდნენ და ნაკლებად აქვთ მათ ესეთი თავისუფლები ხდებიან უფრო. თუმცა უცნობ ახალ ადამიანებთანაც, რა თქმა უნდა, არის ეჭვიც ყოველთვის, ვინ არის ეს ფოტოაპარატიანი ქალი რა უნდა ჩვენგან. მაგრამ იცით, მე მგონია, რომ მე ნელ-ნელა ხვდებია, რომ მე არ ვარ ცუდი საქმისთვის და ნელ-ნელა გეჩვევიან. მაგრამ ყოველთვის ვფიქრობ, რომ მე მიმართლებს ერთ ადამიანებში. ყოველთვის კარგი ადამიანები ხდებიან. ძალიან კარგი. ერთი კითხვა მინდა კიდე დავაზუსტო. თქვენ თქვით, რომ აი გარემოზე ვისაუბრებთ და ფოტოაპარატისთვის ცხადია, რომ უფრო მარტივია გარემოს აღქმა პროფესიონალის ხელში, ვიდრე იმ სოფხედელობის ჩვენება, რომელზეც თქვენ ახსენეთ, რომ თქვენთვის მნიშვნელოვანია იცნობდეთ მათ სოფხედელობასაც. როგორ შეუძლია გადმოსცეს ფოტოაპარატს აი ამ პორტრეტებით მათი ხედვა, მათი დამოკიდებულება სამყაროს მიმართ? საერთოდ პირველ რიგში ვიტყვი, რომ არის ესეთი მოსაზრება და მე ვეთანხმები, რომ ფოტოში 50% არის ფოტოგრაფი თვითონ. მისი ხედვა, მის დამოკიდებულება სამყაროს მიმართ და 10 ფოტოგრაფი რომ იღებდეს ერთი და იგივე მოვლენას, რა თქმა უნდა, 10-ვე სხვადასხვა განწყობა იქნება ფოტოში, 10-ვე ფოტოში. თავად ამ ფოტოგრაფის დამოკიდებულება და ალბათ ასია თვითონ როგორი ხარ შენ მათ მიმართ, როგორ რამდენად ახლოს მიდიხარ, რამდენად გიშვებენ და ისინი მე ვფიქრობ ხოლმე, რომ ძალიან კარგად გრძნობენ ეს ადამიანები შენ ვინ ხარ ზოთა განმავლობაში, ანუ როგორი, რამდენად გულწრფელი ხარ მათ მიმართ. Да, საერთოდ გონია ხოლმე, რომ აი რაც თქვენ ბძანეთ პირველად, რომ მართლაც მნიშვნელოვანი ჩემთვის არის ადამიანი და მე კადრი ბევრჯერ ყოფილა, როდესაც მithkoms უარი გარდადამე, ხო, თუმცა დღემდე წდება გული, იმიტომ რომ არის მომენტი, როდესაც ჯობია, რომ არ გადაიხო. ნამდვილად.
თქვენ აღნიშნეთ და არაერთხელ ეს დაბრუნება, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ მაღალმთიან აჭარაზე ვსაუბრობთ, თუმცა ეს არ არის ერთადერთი რეგიონი, სადაც ბრუნდებით ხოლმე. საინტერესოა, როდის გიჩნდებათ დაბრუნების სურვილი, ჩამოსვლისთანავე თუ რაღაც პერიოდი უნდა გავიდეს, უნდა დავაგდეს გონებაში ის ყველაფერი, რაც ნახეთ და თქვენმა ფოტო ობიექტივმა აღიქვა. საინტერესოა ეს აზრები, რაც დაბრუნებას უკავშირდება. როდის წყვეთ დაბრუნებას? იცით რა, გარკვეული, როდესაც მივდივარ და მუშაობ გარკვეული პერიოდის მერე ვბრუნდები, ეს და შემდეგ ათვალიერებ რაც გაქვს, ეს აუცილებელია, ჩემთვის მე ყოველთვის მჭირდება. რაღაცნაირა ესე რომ ვთქვათ, გონებაში გადავხარშო, რა მაქვს, რა მაკლია, რა შეიძლებოდა კიდევ და აი მე მიჩდება უკან დაბრუნების სურვილი. თუმცა ყოველთვის ეს ყველაფერი ჩემს სურვილზე არ არის, ჩვენ არ ვართ ესე განებივრებული ფოტოგრაფები. თუმცა ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ცოტა ის ხოლმე ხუმრობისთვის ყოველთვის მე ყველა ადგილი სადაც ვიღებ და მე ყოველთვის ძალიან მიყვარს. აი ხდება ისეთი რომ მენატრება და ყველგან ფიქრობ რომ რა კარგი იქნება რომ აქ ერთი სახლი ვიყიდო და თითქმის ყველგან მიჩდება ის სურვილი რომ აი ანუ ეს სურვილი სახლზე, იმიტომ რომ მე მიყვარს იქაურობა და მე შიში იმის რომ ერთ დღეს შეიძლება ვეღარ ჩამოვიდე, ერთ დღეს შეიძლება დავკარგო, უფრო ეს არის და მე მგონია რომ აი ამ სიყვარულის გარეშე მე არც ვერც წავიდოდი გადასახებად მეორედ. ალბათ ის დამოკიდებულება რაც ამ შემთხვევაში თქვენ ფოტოგმირებს აქვთ, სწორედ ამის პასუხია, რომ თქვენ ასე ძალიან გიყვართ ის ადგილები, სადაც ჩადიხართ და ეცნობით. საინტერესოა, კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია და ცხადია, რომ ამ პროექტზე საუბრის გარეშე ვერ ჩაივლის ჩვენი საუბარი. ეს შეეხება იმ პროექტს, რომელიც გაქვთ მარნეულში. საინტერესოა ამ პროექტის შესახებ დეტალები, მათ შორის დაინტერესების ნაწილი, რამდენად არიან ჩართულები აი ამ პროექტში და როგორია პროექტის მიმდინარეობა. აი ეს არის პროექტი, რომელსაც ქვია ფოტოკლუბების სოფლად და არის ესე შეგვიძლია ვთქვათ სერია ფოტოკლუბების. პირველი ფოტოკლუბი იყო გორელოკაში, ჯავახეთში 2013 წელს და ეს უკვე არის მე-6 ფოტოპროექტი. ძირითადად ეს არის საზღვრისპირა რეგიონებში ეთნიკური უმცირესობები იქ სადაც ცხოვრობენ და ამჟამად ეს პროექტი მიმდინარეობს მარნეულში, თავად მარნეულსა და სადახლოს მიმდებარე ორ სოფელში და არის განკუთვნილი გოგონებისა და ქალებისთვის, აზერბაიჯანელი გოგონების და ქალებისთვის. და ჩემთვის ძალიან მიუხედავთ იმისა, რომ მე ძალიან კარგად ვიცნობ აზერბაიჯანულ თემს, მაქვს ესეთი პროექტიც აზერბაიჯანელები საქართველოში. ჩემთვის მაინც აღმოჩენა იყო. იცით, ეს ძალიან საინტერესოა ჩემთვის ის, რომ ვასწავლო ადამიანებს ფოტოგრაფია. იმ ადამიანებს, ვისაც არასოდეს არ უცნობია ქონოდა ფოტოაპარატი. ები არ დადიან ფოტოგამოფენებზე და უც ფოტოგრაფია მათთვის ალბათ მაქსიმუმ არის სელფის გადაღება. აქ იგულისხმება ტექნიკური ასპექტები თუ შემოქმედებითი ნაწილი? ორივე ერთად. ორივე ერთად, რასაც გვაძლევს ტექნიკურ მხარეზე შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, მე ვასწავლი მათ ფოტოაპარატი რა არის, კამერა როგორ ხდება გამოსახული, მაგრამ დღეს უკვე ტექნიკა მობილური ტელეფონები ისეთ კარგ შესაძლებლობებს იძლევა, რომ შესაძლებელია როგორც მობილურით, ასევე ფოტოაპარატით. ქალბატონთა გოგონები და ქალბატონები ახსენეთ და აი მაინტერესებს რა საკუთრივი ჯგუფებია და როგორ შეხვდა თემი ადგილობრივი ამ პროექტს, ხო არ ქონდა რამე წინააღმდეგობა, ან როგორი დაინტერესება ამ ქალბატონების მხრიდან, რამდენი ადამიანია ჩართული ამ პროექტში? დაახლოებით არის 25 ადამიანი, დაახლოებით 25-მდე. ძირითადად არიან 15-დან 16-17 წლის ახალგაზრდები, ეს არის სადახლოს მიმდებარე სოფლებიდან, თავად მარნეულიდან, უფრო ასაკოვანი, ასაკი, მაღალი ასაკისები, მათ შორის, ნუ 25 წლის ზემოთ. მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგად ფლობენ მარნეულის ჩვენი კლუბის წევრები ქართულ ენას. ესენი არიან ყველანი ძალიან განათლებული ახალგაზრდა ქალები, მათ შორის ბევრს დაოჯახებულიც და მე ვფიქრობ, რომ მათთვისაც
ეს ჩვენი ერთობლივი მუშაობა არის საინტერესო გამოცდილება. ჩამოდიან თბილისში, მე აქაც მყავს ფოტო მოყვარულთ, ესე იგი, რომ ვთქვათ, კერძო კურსი და ძალიან კარგი იყო მათი ეს ურთიერთ ერთად მუშაობა გაცვლითი და დამეგობრდნენ კიდეც და მე მგონი თავარი მიზანი ჩვენი ამ ფოტოკლუბების სწორედ ეს არის. თქვენ აღნიშნეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი ამბის ხრობაში აქვს თავად ფოტოგრაფს. 10 სხვა ფოტოგრაფი ერთ ამბავს სხვადასხვა გვარად მოგვიყვება, ხო, 10-ნაირად მოგვიყვება. საინტერესოა რას გვიყვებიან ამ შემთხვევაში მარნეულის კლუბის წევრები, ფოტოკლუბის წევრები და რა აღმოჩენებს აკეთებთ თავად თქვენ? მე ღრმად მწამს, რომ ნებისმიერი კარგი მასწავლებელი უფრო მეტს იღებს თავის მასწავლებლისგან, ვიდრე გასცემს. თქვენთვის რა აღმოჩენების წყარო გახდა აი კონკრეტულად ეს რიგით მეექვსე ფოტო? იცით რა, პირველი რაც მე მათ ვასწავლით, რასაც მე უბნეოდი, ვეუბნები ყოველთვის იმას, რომ თქვენ ცხოვრობთ არაჩვეულებრივ გარემოში, აი მე ჩამოვდივარ იქიდან, რომ გადავიღო თქვენ გარშემო ადამიანების ცხოვრება და თავარი არის, რომ მათ დაინახონ ამ ჩვეულებრივ ყოველდღიურ ყოფაში არაჩვეულებრივი. Და რაც შეიძლება მათ მიერ გადაღებული ფოტოებს, ეხლა შეიძლება არის ხომ ვეუბნები, რომ აი რა კარგი კადრი გადაგიღე, ახლა მეც უნდა წამოვიდე და გადავიღო მათ. ისინი იღებენ და რასაც ყოველთვის ვეუბნები, რომ გადაიღეთ გარცხოვრება თქვენს გარშემო. იმიტომ რომ ეს თქვენთვის შეიძლება მართლაც ყოველდღიურობაა, მაგრამ ჩვენთვის ეს არის ძალიან საინტერესო და მართლაც იღებენ მშვენიერ ფოტოებს. და ეს ყველაფერი როგორც ვიცი, დაგვირგვინდება გამოფენით. მალე ჩვენ გვექნება ორი გამოფენა, ერთი მარნეულში და მეორე თბილისში. გასაკვირველია, ძალიან საინტერესოა ის თუ როგორ ხედავენ ერთსა და იმავე ამბავს ადამიანები, რომლებიც თქვენ დახმარებით მიიახნენ აი ძალიან საინტერესო სფეროს, ფოტოგრაფიას ამ შემთხვევაში. საინტერესოა ისიც თუ აი ამ ყველაფრის პარალელურად ჩემთვის ერთი გასაკვირია, როგორ ახერხებთ აი ამდენ საკითხს ერთად, ხო, მათ შორის გადაღებებს, მათ შორის იმას, რომ სხვა ადამიანებს გაუზიაროთ თქვენი გამოცდილება. თუმცა გარდა ამისა, როგორც ვიცით, ძალიან ბევრი რამ გაქვთ დაგეგმილი, რაც მეტნაკლებად შეიძლება რომ ვივარაუდოთ, რომ გამოვა აი ამ პანდემიური რეალობიდან გამომდინარე. როგორია თქვენი გეგმები და უფრო მეტად საითქენი ხრება თქვენი როგორც ფოტოგრაფის გეგმებია ეს უფრო მეტად თუ თქვენ როგორც ფოტოგრაფის მასწავლებლის ამ შემთხვევაში? უფრო როგორც ფოტოგრაფის ჯერჯერობით ძალიან ბევრი გეგმები მაქვს და ხანდახან ფიქრობ დროც თუ მეყოფა რომ მოვასწრო. ამიტომ ძალიან ესე ყველა დღე დაგეგმილი მაქვს და ალბათ ამ ბევრი საქმეების გამო საქანდაც ვერ წავედი აჭარაში და რა თქმა უნდა სურვილის რომ ვასწავლო, იცით, მე ყოველთვის მინდა ვთქვა, რატო დავიწყე ეს პროექტი ფოტოკლუბების სოფლად. მე თვითონ სოფელში დავიბადე და გავიზარდე და ყოველთვის ფიქრობდი, რომ რა კარგი იქნებოდა, რომ ჩემთან მოსულიყო ვიღაც და ესწავლებინა ფოტოგრაფია. ამჟამად მე ვარ ფოტოგრაფი, სხვა ვერაფერს ისეც ვერ ვასწავლ და მე ძალიან მინდა, რომ სოფელში რეგიონებში, სადაც არაფერი არ აქვთ, არ მიუწვდებათ ხელი ამ ადამიანებს ფოტოგრაფიას, სხვა ბევრ რამეს, უფრო სწორად ვასწავლო ფოტოგრაფია, ეს ჩემი ძალიან დიდი ოცნებაა. ხო, რასაკვირველია, როგორც წესი ყველაზე დიდი ამბები ხდება მაშინ, როდესაც ადამიანი თავის ბავშვობას უბრუნდება, ხო, და ამ შემთხვევაშიც ასე არის, ის რაც თქვენ მინდოდათ რომ ყოფილიყო თქვენს ბავშვობაში, ახლა სხვების ბავშვობაში თუ ახალგაზრდობაში ხდება და ეს მართლაც შესანიშნავი ამბავია. ცხადია, რომ ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ ხელოვნებაზე, ვსაუბრობთ კულტურაზე, ვსაუბრობთ იმაზეც თუ რა გავლენა მოახდინა პანდემიურმა რეალობამ ადამიანებზე. საინტერესოა ამ შემთხვევაში თქვენ არა თქვენთვის როგორც ფოტოგრაფისთვის რა შეიცვალა, არამედ რა შეიცვალა თქვენი გმირებისთვის. შეიცვალა თუ არა მათი დამოკიდებულება იმ ფოტოების სერიების განმავლობაში, რაც აი ამ პერიოდში გადაიღეთ? იცით რა, როგორც მე მგონი ყველასთვის ერთნაირად იყო პანდემიამ ბევრი რაღაც შეცვალა. ალბათ მათი სიმართლე გითხრათ არ დაუკვირვები რა ამბავს, მაგრამ ალბათ შეიცვალა რაღაცები. ჩვენი ხედველობა, სოფხედველობა მე ვფიქრობ, რომ პანდემიამ შეცვალა. საკმაოდ და ალბათ შემაგმირები ეს ალბათ უფრო მეტად გამოჩდება პოსტპანდემიური პროექტში. აი როცა 10 წლის მერე შევხედავთ დღევანდელ სიტუაციას ფოტოებში, მე მგონი მე უფრო ყველაზე კარგი უფრო დავინახავთ აი ამ სხვაობას. ქალბატონ ნათელა გრიგალაშვილი ფოტოგრაფი გახლდათ ჩვენ სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ, ნახეთ რო ასეთ დაკავებული ადამიანი ხართ, ამდენი პროექტი გაქვს, წარმატებას გიქსურვებთ ზაფხულის პროექტში აჭარაში, რო იყავით ჩვენთან ერთად.